ვარ ჩემს სოფელში და აი ეს ადგილი არის ჩემი. აი უკან არის ჩემი სახლი და მამა ჩემი მაჩელენჯებს, რომ მეინ ლაბით ექსტერა პროთი იპოვე რაღაცა მე დავმარხავო. მე რამდენად უპირია, всё, ტოვებ ამას, იყოს. როგორც არის, ძლივს მოაბა თავი და ბოლომდე ლამაზად ჩამოაყალიბა. კაი, ისა რა ქვია. ხო, მოკლედ, გაბრიელს ეძლევა იმის საშუალება, მეგობრებო, რომ 100 ლარით მდიდარი გახდეს. დიახ. და თუ როგორ უნდა გახდეს? ამას ეხლავე მოგახსენებთ, მეგობრებო. კაი. შო. შენ ეხლა ეგ გადადე, მეგობარო. და წადი აქედან, დავრწმუნდე რომ წახოდი და არ მიყურებ, რომ არ დაინახო სად მარხავ. წადი. კაი. წადი, ან მაგიანად წადი, კარგი. კაი, დავდებ. დატოვე, კაი. წადი, უნდა გიყურო რომ ნამდვილად წახვედი. იცოდი არ მოხვიდე, არ მithვალთვალო, თორე არ გამოვა ჩელენჯი და ეს 100 ლარი შენი უბრალოდ ვერ იქნება. მოკლედ აი ეს 100 ლარი, ეს ის რაშიც უნდა ჩავდო, ამაში მიყრია რკინის რაღაც რაღაცეები. აი ცა ფოკუსი გავასწორებინო. აი ეს 100 ლარი ამაში უნდა ჩავდო და ამაში რკინის რაღაც რაღაცეები მიყრია და დავმარხავ ეხლა. და მისტერ გაბრიელი, წადი კიდე. დავმარხავ ეხლა. და გაბრიელი თუ ამოიღებს, რა თქმა უნდა, მისი იქნება. ნუ თუ იპოვნეს. Mainlab Xterra Pro პროფესიონალია და წესით ადვილად უნდა იპოვოს. ცივია ცხელიათი მივანიშნებ. ესეც ჩვენი ჩასადები. ამაში ეხა მოვათავსებ ჩვენს 100 ლარიანს. ჩაუყრი რკინის ნივთებს და ჩავმარხავ. 1 2 3. აი აქ დავმარხავ. აჰა, საკმაოდ ხმა არის. ოპა. ძალიან ცოტა. ვატოლოთ ჩიკარი. აქ. აჰა. ესეც მინიშნება. ესეც ნახოთ აბა რა სიზავს. სიყვი! ხო, წამოვიდე? წამო. დამარხე? დავმარხე. აბა წამო. მიკროფონი ჩართული გაქვს? კი, მიკროფონი ჩართული მაქვს. მოდი ახლა GoPro-ს ჩაგითავ. მოდი. მოკლედ პინპოინტერი გაქვს? ჩართო. დაჭირე, ჩართე. ყველაფერი მაქვს. გამზადებული ვარ. პინპოინტერი ჩაერთო. დავაი გასცხებ. ნიჩაბი მე მექნება მოკლედ და კარგი და როცა გეტყვი მომეც. როცა მეტყვი მოგირბეინებ. ცივია, ისა, ცივა, ცხელა მოსულია. დეტექტორი სეტაპი აწყობილია და აურუმი ოქრო გათიშული აქვს, ჩართული აქვს მარტო ჯართი და ასე შემდეგ რაღაცეები. კარგი, დავიწყო. ჩელენჯს იწყებ აი აქედან. კარგი. ცენტრიდან. კარგი. თუ ყველაფერზე იწრიპინოს, კიდე სხვანაირად გადავაწყობ ჩვენს დეტექტორს. ეგ შენი ფეხსაცმელებს რაც რკინები აქვს, იმეებზე რეაგირებს. წინ გაწიე. აი ესე. აჰა. დავიწყო? კი ბატონო. ცივა, ცხელა მოსულა. გეუბნები. კაი. ეხა ცივა თუ ცხელა? ნუ, კაი, ცივა. ძირს დაწიე, კოჭა. მოიცა, აი. აბა მომენიჩაბი. რაღაცა იპოვე? კიდე აბა. აბა მომენიჩაბი. არა მაქვს მე. არ გაქვს? თან არ მქონდა. კაი, მოიცა მოვიტან. რა სიგნალი მოიცა აბა? ობაც. კი ბატონო. მედე. სად იყო? მანდ იყო? მანდ რატო დაიწყე? აი აქ არის. აა, მაშინ. კაი, აბა. აუ, ეს როგორ უნდა ჩავდო? აქ. მაგარი მიწაა ძალიან ქვასავითაა. მაგარი მიწაა ერთია და მე მანდ რა ნახე, ვერ ხვდები? მანდ რო არ იქნება? იქ სადაც შენ იპოვნე მიწა რბილი იქნება უკვე, იმიტომ რომ მე ხო ამოთხარე. ხო. ეგეთი ქვასავით არ იქნება. აჰა, მინიშნება მოგეცი. მართალ ვხარ. აჰა, ეს გეჭიროს, ვიდი დამეხმარე. მართალ ვარ, მართალ. კი. მოკლედ, კაი, ძალიან რო არ იტანჯო, გეტყვი რომ ცივა. კაი. კარგი. 17 წუთი გაგევიდა რაც ეძებ, ციყვი. 17? კი, დაგრჩა 43 წუთი. 1 საათი გაქვს მოცემული, ხო იცი? კაი. აუ, თუ დაიღალე, შემიძლია წყალი მოგიტანო რამე უმე. გეტყვი როცა. ო? ნელ-ნელა ათბობ, ხო იცი შენ? აუ, ათბობ? კი. ნელ-ნელა ვაკონტროლებ ადგილს, სადაც ჩანს რომ ამოთხრილია, უყურებ. არა, მაგას ვერ ნახავთ, ტყუილად ხარ იმის იმედზე, რომ სადმე შეამჩნევ იმას, რომ ამოთხრილია. ეხა ახლოს ვარ? ძალიან ახლოს ვარ თუ არა? აა, შეიძლება ითქვას, რომ ახლოს ვარ, კი. ო, მაშინ გავუყვები ამ გზას. ო, მაგრამ რა არის, მანდ ცივა. ცივა. მატყუებ? არა, ცივა თქო გეუბნები. კაი. ცივა. მაშინ მიბრუნდით აქეთ. შენ მარტო მაგის სიგნალს რო უყურებ, გენაცვალე. ბევრ სიგნალებს გაძლევს და რატო არ აქცე ყურადღებას? კაი, რაც მე დავმარხე, მაგრამ იქნება რამე ასამასობაში წააწყდე. სულ სიგნალებს გაძლევს. წადი იქეთკენ, წადი, თომ. ცივა. რატო მატყუებ? მგონია რომ რაღაცა მატყუებე. არაფერს არ გატყუებ. თფილიო და მერე ცივიო რაღაცა. რაღაცა იგი რაღაცა. გეხუმრებოდი. კაი. არაფერი. ომარ დაიღალეთ, მისტერ გაბრიელ. არა, აი გასილი არის, მაგრამ მინდა. რას იყიდი? ნაყინებს და სუსნებს. ნაყინებს და ამხელა სიგნალი მოგცა, ბიჭო. ჩიპოკები არ გირჩევნია და ხელდათმანები? კი. აი დიდი სიგნალია ძალიან. დიახაც. და ცოტა არა. ქვასავითაა მიწა აქ. გადაატარე. ქვასავით არის, მაგრამ რაღაცა არის. აჰა, არ დაახერხო. კარგი. გადავდოთ ჩვენი დეტექტორი და აჰა, ჩართე პინპოინტერი და დაადე წერტილოვნა თუ რამეს მოგებინს. აა, ჩართულია, აჰა. მიდი გაიწელება ეგ. დაიხარე. სად იყო? აი აქ იყო. კი. დაადე ამას ხომ მუშაობს? კი. არა. არ წერტილებს აქ. არა. არა, აქ აზრი მოძებნას? არა. აზრი არა. ხო არ დაისვენებდით, მეგობარო. კი, დავიღალე რაღაც მზე ასოს ყველგან მარტო აქაა ჩრდილი და იქით აქეთ რო ვიარე ცოტა უფლი დამადგა. აი, დაისვენებ ცოტა ხანი და გააგრძელე. კაი. ნახოთ აბა ერთი რას ისევ. კაი. მე მგონი მეც დამოვიწყდა სად დავმარხე, იცი? აბა რა, აბა რა ერთი დავიპოვო მაშინ. კაი, კაი. აუ ბიჭო რა, ქვასავითაა ზმა ეს მიწა. აქ ვერ იქნება შანსი არა. ვერ იქნება, ვერა. ქვასავითაა. კი ბატონო. წამო გავაგრძელოთ აბა. რამდენად ხარ იმედიანად რომ ნამდვილად იპოვნე? აა ალბათ 65%. რო იპოვნე და მეტი არა? იმიტომ რომ ძალიან დიდი ტერიტორიაა და ძნელი იქნება პოვნა. 65% მაღალი პროცენტია. შენ ცი როცა საძებნად მიდიან მაძიებლები, რამდენი აქვთ იმის ალბათობა რომ რამეს იპოვნიან? რამდენი? 7-10. და შენ 65-ს ამბობ. ეს 7 და 10 იმ შემთხვევაშია, როდესაც არ აქვთ ინფორმაცია და უბრალოდ მიდიან. აი დაუშვათ მე და შენ ხო ვიყავით ადრე გახსოვს ეს პატარა ის რო ვიპოვნეთ რაღაცა. რო გავტეხეთ მერე. ეგ არის ინფორმაცია ქონდა და იმიტომ წავედით. იქ მანამდე ჩემმა მეგობრებმა გაიარეს და ნახეს რაღაცა რო იყო. მანდ ალბათობა დიდია, არის 45-50%. კი. 65 არის, როცა რაღაცა უეჭველი დამარხე და შენ თვითონ უნდა მოძებნო. ამ შემთხვევაში მაღალია და ნუ პრინციპში სწორია შენი შეფარდება პროცენტულ შეფასებასთან. და როდესაც არ ვიცი და ეს უბრალოდ წამოვიდით და ეხლა გვინდა რომ აქ რაღაცა მოძებნოთ, ხო აი აქ. მაშინ არის 7-10% და შეიძლება დაბალიც. კი. მოკლედ ასე. მე ვფიქრობ შენ საკმარისად დაისვენე და. კი, წამგავაგზავნოთ. კარგად დავისვენე მართლა კი. 35 წუთი გაგივიდა, 25 წუთი დარჩა მეგობარო. ო, მაშინ უნდა აუჩქარო ცოტა. ნამდვილად. იარე და უკან მე წამოყვები ჩვენი ნიჩაბით. არა, აქ არა. GoPro ჩაირთე. ჩავთო? ხო. აქ შეიძლება. არა. არა. ციცო. ცივი? კი. და. ჩართულია. კაი, ცივა, ანუ იქით უნდა წავიდე. ეხლა მაქედან დაიწყე. აბა აქ. არა, აქ შეიძლება. არა. ცივი თუ ცხელი? ცივა. აი აქეთაც გადახვიდე, აქეთაც გადახვიდე, იქეთაც შეხვიდე. აი ამ ზოლზე გატკეტნე, იმდენჯერ აიარე და ჩაიარე. აი ესედაც. აქეთაც გადადი, იქეთაც გადადი. რაც დადი? მე გადავდივარ დამაცადე, აბა. ეხლა გადადიხარ მე რომ. და გრძელი ბალახია და საერთოდ გრძელი ბალახი შემიშლის. აი მართალი. და ესე ვერ გადავატარებ. გრძელ ბალახში რო დაგემარხა, ძნელი იქნებოდა რომ იპოვა. აი ამდენ ლაპარაკს იბუშავ. კაი. ორ წამი რა, აი ეს ესე ამიწიე რა, არ მოწონს როგორც მაქვს. რა არის მან მაშა დამარხე თუ რამდენი ხანია ვეძებ ერთი რაღაცა მაინც არ მიპოვია. მაშა დავიღალე. ხა. ვერ ვიპოვე ერთი რაღაცა, მაშა დამარხე? მართლა დავმარხე, აბა ამდენი ხანი რისთვის გაძრომიალებ, კაცო. მე რა ვიცი რა აი ვიდეოს დავიღალე ხო რა. ნახავ მე ხო გადავიღე ვიდეო, სადაც ვაჩვენებ ხალხს თუ როგორ დავმარხე. მაშინ კაი ხო გავაგზელებ. აი მასე ქნევით. ნუ პრინციპში აი მოდი მოგცემ მინიშნებას თორე. მოკლედ მეც მინდა რომ იპოვნო რა. მაგრამ არ მინდა ისე გავაკეთო რომ საქმე ჩავაწყო და აი ძალით გაპოვნინო. მართლა მინდა რომ შენით იპოვნო. არა, ეგრე არა, მართლა. მოგცემ მინიშნებას. ჩართე GoPro. ჩაერთვება. აჰა, ჩაერთო. ჩემი მინიშნება ეს შემდეგია. სადაც თავიდან გეუბნებოდი თბილა მეთქი, იქ თბილოდა ნამდვილად. აუ, რატომ უმატყუე რა? იმიტომ რომ უცბად იპოვნიდი და დაეკარგებოდა არსი ყველაფერს, კაცო. კარგი, კარგი. რა არის გოგლა? ანუ აქეთ. ჰა? მოვალთ ხო? მიდი. ანუ აქეთაა სადღაც. ხო. ძალიან იქნეო, მეგობარო. მეცა? აი. ეგ წეღან იყავი მან, სიგნალი რომ მოგცა. ეხა ძალიან ცხელა. თბილა. ძალიან ბევრი წირპინია. არა. ასად არა არბილი მიწა. რა მინდა იცი გითხრა? შენ რომ ნამდვილად იქ მიხვალ. ეხლა ეს ხო დისკრიმინაციები არა გაქვს მათ გათიშული შენ. მე მეგონა თვითონ მიაგნებდი და იზავდი, მაგრამ მე აღარ ჩავერი. არა და მაგდენი იცი. აი იქ რომ მიხვალ, სადაც არის, იქა ზუსტად ეგრე იწირპინებს, როგორც ეხლა წირპინებს და როგორ მიხვდები? აი ესე, სადაც წრიპინებს, ნახე. აი მიდი გააგრძელე. შენ ესე ვადებ რბილი მიწა. კი ბატონო, შენი საქმე შენიც, მიდი. აი ეგ სიგნალი ოქროს სიგნალია სხვათა შორის, არა და აურუმი გათიშული მაქვს. აი ეგ ბოხი ხმა რო არის ოქროსია. ნუ კაი, ცხელა. მოიცა? ცხელა. ძალიან ცხელა? ნუ ახლა მაგდენს ხო არ გეტყვი, უბრალოდ ცხელა. კაი. ოჰო, უფრო კარგად დაცხა. არა, აქ არა. ცეკვისილეთები რა თქმა უნდა გამოვიყენო. უკვე აცივდა, უნდა შემოტრიალდე. უკან ანუ? კი. კიდე აცივდა, უნდა შემოტრიალდე. უნდა შემოტრიალდე? კი, არ აკვირდები, ესე იგი, რას. ვა. თბილა. აი. რა აი. მომი ჩამი. რა აი ეს იმენა დამარხულს გავს. ცადე მაინც დამარხვა. მომეცი. არა, გადაატარე ჯერ, პინპოინტერი ჩართო, პინპოინტერი. აჰა, ჩართულია. ჩარჩ. აბა. იპოვებები. ავოთხარე. აა, მომენიჩებიება ხა მოთხარო. ალბათ მანდა არ არის გატყუა. აუ, ეხა კაია. ასე გეუბნები გატყუა. კაი, მაინც ამოთხაროთ, აბა იქნება. არა, არ მოგცე. კაია, მომე. გატყუებ არ არის. მომე. No. No way. და აბა რატო გავს ეს ამოთხილს? დაშლილი რატოა ესე მიწა? და კიდე რატო წერპინებს პინპოინტერი? აი იგი მაშინ სულ აქ არა. არა. ძალიან ეს რა გამოვიდა ეხა, ისე მაგრად მიგანიშნო რომ ნუ რა არის ეხლა. ვიღა იქ შენაერთში რომ იმანიშნო. მოიცა იქნება და შეგეშალა ადგილი იქნება და სხვა რამეა მაგ. აი მიდი ჰა. ამოიღე აბა ნამდვილად შიგნით ფული. მოდით აბა მეგობრებო მოდით. დევს აბა რა! ვიპოვე ბიჭო ძლივს! რა იპოვე? ჩათვალე გაპოვნინე მეგობარო, გაპოვნინე. დამეხმარე კი, მართლა დამეხმარე. ეგრე მე დამრჩება ხო ეს 100 ლარიანი? დაგრჩება აბა რა იქნება შენია. იეს! όμως ეხლა მართლა გონივრულად მითხარი რაში გაუშვებ მაგ ფულს? ამ ფულს ალბათ შევინახავ სანამ ჩავალ. ხო, თბილისში რო ჩავალ, ამ ფულს დავხარჯავ შიპოკებში, ხელთათმანებში. ანუ ფეხბურთის ნივთებში. გონივრულად დახარჯავ ან. კი, და კიდე ან შენ მოგცემ, ან დედიკოს მივცემ, რომ საჭმელი იყიდოთ. საჭმელი ვიყიდოთ? ხო. რა საჭმელი ვიყიდოთ? ანუ ოჯახში გინდა რომ შემოიტანო რაღაც პროცენტი? კი. აუ რა ძმაყარ. მოდი გაგვეცე. არ გვინდა არა. ოჯახში შემოტანა არ გინდა. უბრალოდ შენია და რაც გინდა ეს იყიდე. კაი. ილოცავ. მადლობა დახმარებისთვის, მინიშნებისთვის. იგარ. ფაქტიურად ძალით გაპოვნინე რა. ნუ ეგრე გამოვიდე, კი. მადლობა. ძალიან დიდი 100 ლარიანისთვის. წავიდი ეხლა დავგაზევნო ვიყიდე. არა, ამალაგებინე ეს შტატივი რამე. შენ ცი, მოდი აქ, რამდენი ქონდათ რო მოცემული? როგორ? 1 საათი ხო მოგეცი? კი, 1 საათი მომეცი. თითქმის იწურებოდა რო იპოვნე. კი. რამდენი დრო მქონდა დაშენილი? 58 წუთი იყო გასული. კაი, გილოცავ მოკლედ, ნუ გავშეშდით რა. ანუ 2 წუთი მქონდა დარჩენილი? კი. ანუ ბოლო წუთებზე ვიპოვე. ავლაგდით. ავლაგდით, ხო, წამო. მადლობა და ნახვამდის. მადლობა ექსტერა პროს რომ ეგეთი ძლიერია. კი, ჯიგარი ხარ ძმაო, მადლობა.